სამეცნიერო კონფერენცია განათლება კეთილდღეობის კატალიზატორი გაიხსნა აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტში. სამდგენი ღონისძიების მიზანია განათლების როგორც პიროვნული და საზოგადოებრივი კეთილდღეობის მამოძრავებელი ძალის წარმოჩენა და აღნიშნული მიმართულებით უნივერსიტეტების როლის ხაზგასმა. მონაწილეობენ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და პროფესორები სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან. საერთაშორისო კონფერენციებზე ხდება როგორც ქართული ისე უცხოელი აკადემიური წრეების წარმომადგენლების მოსაზრებების გაცვლა, განხილვა იმ სიახლეებისა, თუ რაც ჩვენ გვაქვს და რასაც საქართველოს განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო აპირებს, რომ დანერგოს უმაღლესი განათლების მიმართულებით. ეს არის უმნიშვნელოვანესი ღონისძიება, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოს უმაღლესი სასწავლებლები თავისი ხარისხით ძალიან მაღალი სტანდარტის განათლებას იძლევიან. ისინი არიან ერთგული პარტნიორები და ამასთანავე დამსახურება უნდა, რომ ესეთი ღონისძიების ჩატარების ორგანიზება განდონ. აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტი მუშაობს ჩვენს ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან, არა მხოლოდ ცოდნის გადაცემისთვის, არამედ მათი მომზადებისთვის. დღევანდელი საერთაშორისო კონფერენციაც ამ მიზნით იმართება, რომელიც ნამდვილად დიდ წვლილს შეიტანს არა მარტო ჩვენი უნივერსიტეტის ახალგაზრდების განვითარებაში.